გოჭი შინდის ჩურჩით, ბარიები ისრი მაყვით, სუკის მწვადები. ისრი მაყვაც, რომელიც აგაძე ერთის მენიუში ეწერა, გამიკეთებია და ნამდვილად შესანიშნავი კერძი. ბებიასგან მოუმოყვება ტორტი. ვეძახი, რომ ეს არის უშნოღო, ძალიან გემრიელი. მიგზიანი უშნო ტორტი. დაბალია. უზარმაზარ სიამოვნებას ვიღებ, როცა ჭამენ და უყურებ მათ სახე. ქალი თუ კაცი? ხელში სქესრა მნიშვნელობა აქვს, ჩემთვის არ აქვს. ძალიან ბევრი კერძი არსებობს საქართველოში, რომელიც დაუშვათ ბევრმა დღეს არ იცის. დაახლოებით 150 კერძი ჩამოვიტანით. ამ კატალოგ 25 ყველი შევიდა. ძირეს ცუცა ბებიას რეცეპტი და აქვია ტიბუ. ეს არის ჭადის ფქვილის შეჭამანდი. ამას იყენებენ ჩვენი ბებიები, ვიდრე იარსებებდა კოლდრექსი, ვიდრე იცეთ დაფტენი აქვთია კი. ორშაბათს 22 საათზე ეკა ხოპერიას აუდიტორია.